საზოგადოებაში არსებულ აქტუალურ თემას მინდა შევეხო. დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ ყოველსილობს გამოხატოს თანადგომა და მხარდაჭერა. საქველმოქმედო აქციებზე მათ მიერ წარმოებული პროდუქცია უპრობლემოდ იყიდება, ხოლო მაღაზიებში მათ არ ამიყიდულობს. დღეს საზოგადოებაში დამკვიდრებულია აზრი, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მიმართ დამზადებული პროდუქცია უხარისხოა და მის შეძენა მხოლოდ ქველმოქმედების მიზნითაა შესაძლებელი. სოციალური საწარმო თანადგომა ეს ადგილია, სადაც დასაქმებული არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. უშუალოდ ახორციელებენ თერმული ბეჭდვის საქმიანობას და ანაზღაურებას მათ მიერ დამზადებული შესრულებული სამუშაოს მიხედვით იღებენ. ამ ადამიანების სამუშაოს დღეს საფრთხე ემუქრება, რადგან მიიჩნევენ, რომ ეს პროდუქცია უხარისხოა. მინდა ჩემი მესიჯით თქვა, რომ ეს ვინცაცა ფიქრობს, ის ნამდვილად ცდება. შევიცვალოთ დამოკიდებულება და შევცვალოთ სხვების ცხოვრება.